ლელიანის სათემო რადიოს ეთერში გთავაზობთ ქალთა საკითხებზე შექმნილ რადიო პიესას „თეთრი კარავი". პიესა შედგება 14 ეპიზოდისგან, რომლის მოსმენაც შესაძლებელია ლაივ რეჟიმში ოთხშაბათს და შაბათს, შუადღის 3 საათზე. რადიოპიესა შეიქმნა პროფესიონალი სცენარისტების მიერ პროექტის ფარგლებში „მისი ხმა". აღნიშნული პროექტი ემსახურება ქალთა გაძლიერებას და მათ ჩართულობას თემის ცხოვრებაში, ეკონომიკურ საქმიანობაში, პოლიტიკაში, კულტურულ ცხოვრებაში. პროექტის ფარგლებში საქართველოს რეგიონებში შექმნილია 12 სათემო რადიო. პროექტი „ჩემი ხმა" დაფინანსებულია გერმანიის საგარეო საქმეთა სამინისტროს მიერ და მას ახორციელებს DVV International საქართველო. გამარჯობა, ისმის ჩემი ხმა? მე ვარ კატო. მოგესალმებით. ვიცი რომ უკვე ბევრი მიცნობთ, მაგრამ ვინც ახლა შემოგვიერთდით, უფრო იმად გასაგონად ვამბობ. ჩვენთან ყველას შეგიძლიათ თქვენ სურვილებზე და პრობლემებზე ილაპარაკოთ. ჩემი მეგობრები ელენე და ნინა დასასვენებლად წავიდნენ და რამდენიმე გადაცემას მარტო მე წავიყვან. დღესაც ძალიან საინტერესო სტუმარი გვყავს. გაეცანით მსმენელებს. გამარჯობა, მე ვარ თინა 26 წლის. ძალიან მომწონს თქვენი გადაცემა. განსაკუთრებით კი ის, რომ შეგვიძლია ჩვენს პრობლემებზე ვილაპარაკოთ. იქნებ ხმა მივაწვდინოთ მათ, ვისაც ჩვენი დახმარება შეუძლიათ და ყურადღება მოგვაქციონ. მე ისტორიის მასწავლებელი ვარ. თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი დავამთავრე და ახლა ჩემს მშობლიურ სკოლაში ისტორიას ვასწავლი. ძალიან მიყვარს თეატრი და სანამ დედაქალაქში ვცხოვრობდი, თითქმის არც ერთი პრემიერა არ გამომიტოვებია. ყველაფერს ვიკლებდი, ოღონდ კი თეატრში წავსულიყავი და ახალი სპექტაკლი მენახა. სამწუხაროდ, დედაქალაქის გარდა ამ სიამოვნებას ყველანი მოკლებულები ვართ. რა იქნება, რომ ჩვენთანაც ჩამოვიდნენ და ის გახმაურებული სპექტაკლები მაინც ჩამოიტანონ, რომლის შესახებაც მხოლოდ ინტერნეტით გვაქვს ინფორმაცია. ოცნებად გვაქვს ქცეული, რომ ჩვენც გვქონდეს მათი ნახვის ბედნიერება. არ ვიცი ეს ვისი მოსაგვარებელია, მაგრამ არჩევნების წინ რომ ჩამოდიან და კარდაკარ დადიან, ოღონდ ხმა მოგვეცით და ყველაფერს გაგიკეთებთო. აბატონო, მარტო მატერიალური პრობლემებით ნუ შემომიფარგლებით. სოფლად მცხოვრებ ხალხსაც სჭირდება სულიერი საზრდო და იფიქრეთ ამაზე. ახლა კი ჩემ კოლეგას ნუნუ მასწავლებელს გადავცემ სიტყვას. მოგესალმებით, მე გახლავართ ნუნუ მასწავლებელი. 30 წელზე მეტია, რაც სკოლაში გეოგრაფიას ვასწავლი. ჩემი მოსწავლეები სამწუხაროდ ყველაფერს მოკლებულები არიან. ძალიან უყვართ თავიანთი კუთხე, მაგრამ აქ მათი სულიერი განვითარებისთვის არანაირი პირობები არ არის. მერე გვიკვირს, რატომ არ ბრუნდებიან უმაღლესი განათლების შემდეგ მშობლიურ მხარეში. იშვიათი გამონაკლისის გარდა, უკან თითქმის არავინ ბრუნდება. რაც არ უნდა გულდასაწყვეტი იყოს, ვერც გაამტყუნებ. დღეს ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ მატერიალურ პრობლემებზე არ ვილაპარაკოთ, ეს ისედაც ყველამ იცის, ერთადერთი კავშირი სამყაროსთან ინტერნეტია და ყველაფერს ინტერნეტით ვიგებთ. ისინც ინტერნეტით გავიგეთ, რომ ახალი ქართული ფილმები გადაუღია და პრიზებს იღებენ საერთაშორისო ფესტივალებზე. ვულოცავთ ყველას, ძალიან ვამაყობთ და ძალიან გვიხარია. გთხოვთ, რომ რაიონებში ჩამოიტანოთ ეს ფილმები და აქაც მოგვეცეს მათი ნახვის ბედნიერება. იმედი გვაქვს, რომ ჩვენი ხმა მიაღწევს მათ გულებამდე და ამ ოცნებას აგვისრულებენ. გამარჯობა, მე ფიზკულტურის მასწავლებელი ვარ. სპორტი ჩემი ცხოვრების წესია და არც ერთი დღე არ ყოფილა ჩემ ცხოვრებაში ვარჯიშის გარეშე. მაგრამ ჩვენი სკოლის პედაგოგებს რომ ვუყურებ, ვარჯიში არც მათ აწყენდათ. ეს პრობლემა მარტო ერთი სოფლის არ გეგონოთ. ჩემს კოლეგებს რომ ვხვდები, მათაც იგივე აზრი აქვთ. გთხოვთ რამე პატარა დარბაზის მოწყობას სპორტული ინვენტარით, არც ევროპული რემონტი გვინდა და არც რაიმე განსაკუთრებული, რომ აქაურმა მაცხოვრებლებმაც იგრძნონ თავი ჯანმრთელად და ბედნიერად. იმედია, ჩვენს თხოვნას გაითვალისწინებთ და რაც შეიძლება მალე გაგვახარებთ. გამოგვიგზავნეთ ხმოვანი წერილები მისამართზე: dio@hervoice. ჯი, თეთრი კარავი. ან მოდით პირდაპირ ეთერში თქვენს პრობლემებზე. ეცადეთ, რომ თქვენი ხმა კარგად ისმოდეს, მაგრამ თუ ვერ ახერხებთ, არც ეს არის პრობლემა. ჩემი ბებო მაინც სულ სახლშია და იმას წავაკითხებ. აბა ისევ ერთი კვირით გემშვიდობებით.